მოგესალმებით ეთერში ამ პოზიტივი თბილისის სტუდიიდან. ყოველას პოზიტიურ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ჩემს სტუმარსაც აღდგენა არ სჭირდება, მაგრამ მაინც ვიტყვი, დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ, ყოველასათვის საყვარელი ადამიანი გოჩა ჭაბუკაიძე, რომელიც ცნობილი გახდა ერთ-ერთი პროექტით. მოგესალმებით ბატონო გოჩა. და აქვე, ანუ სანამ გადავალთ, სანამ კითხვებზე გადავალთ, მანამდე ეკრანზე არის მოცემული ტელეფონის ნომრები, რომელზეც შეგვიძლიათ დაგვირეკოთ ან მოგწეროთ და ანუ თქვენი მოსაზრებები გაგვიზიაროთ, ასევე ბატონო გოჩას რა კითხვები გიქნება შეგიძლიათ მიმართოთ და შეძლებს დაგვარა ჩვენ გიპასუხებთ ამ კითხვებზე. მაშ გადავიდეთ პირველ კითხვაზე. ბატონო გოჩა, რა იყო ნიჭიერამდე? ჯერ პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ სული და გულით. მადლი და მშვიდობა თქვენ ოჯახებს, აი ამ კოლექტივს და ყველაზე დიდი წარმატება მინდა გისურვოთ დღევანდელ დღეს, რომელიც პირველად გადიხართ ეთერში. ეს ახალი ის არის ტელეკომპანია და მე მოხარული ვარო რაღაცნაირად პრემიერა მე მიწევს, რომ პირველი რესპონდენტი მე ვარ. გლოცავთ სული და გულით და მეტი და მეტი პოზიტივი როგორც თქვენ, ისე მაყურებელს და მსმენელს. Ну, ნიჭიერამდე გავიარე, რაც გარკვეული გზა. ბავშვობიდან პატარა მუსიკალური ხუთწლედი დავამთავრე, მე ფორტეპიანოს საესტრადო ჯაზური განხრით, თბილისში ნუცუბიძის მეორე მუსიკალური სასწავლებელი, მე ანსამბლშიც მოვხვდი, იყო ასეთი ანსამბლი მძიმე ჯვარი, დღესაც არის, მე იმის კლავიშნიკი გახლავართ. სიმღერით მაშინ მე არ მღეროდი, მაგრამ როდესაც ეს ანსამბლი დაიშალა, მე რაღაც ყველა საკუთარი თავის გადარჩენაზე უკვე ფიქრობდა და მე აღმოჩნდი რესტორანში. რესტორანიდან გამომდინარე იმის რეპერტუარი უკვე ქართულიც, რუსულიც, უცხოურიც 10 წლის განმავლობაში სულ მარტო მიწევდა მუშაობა და რაღაცნაირად ჩამომიყალიბდა ყველანაირი რეპერტუარი. Ну, ეს იყო პროექტამდე. Да, ну, მაინტერესებს როგორ მოხვდით ამ პროექტში? აი, ერთ-ერთი დღე იყო რესტორანში ჩვეულებრივი მომისმინეს და გადაწყვიტეს, რომ აი, მე აქ უნდა მიმეღო მონაწილეობა. ანუ მე თქვენს ერთ-ერთ ინტერვიუში წავეკითხე და იქ იყო, რომ ოთონე მსაძემ შუმას ცხოვრებაში დიდი როლი ითამაშა და ანუ გეხმარებოდათ ნიჭიერის როგორი მომენტია ეს? კონკრეტულად ოთონ ნემსაძე მომისმინა, მოვიდა და მითხრა, რომ ხვა ისა აუცილებლად უნდა წარდგე ხალხის წინაშე და უნდა იმღერო. ხოდან მოაქამდეც იყო ხოლმე რაღაც სიტყვები ჩემ მომართ ამ პროექტთან დაკავშირებით, სხვა პროექტებიდანაც ყოფილა, მაგრამ ეს ისეთი სიმკიცით და ისეთი იმით იყო ნათქვამი, რომ მე მივხვდი, რომ რაღაცნაირად საფრთხოგზა ამას მიუთითებ და მე მედავითნე გახლავართ ეკლესიის და ჯერა იმის მიერ მითითებული ნიშნების და აი წარდექი, ასე ვთქვათ, იმის სიტყვით და აი დღეს შედეგი თქვენთვის ცნობილია. ასევე, ნუ აი ამოვიკითხავთ იმ ინტერვიუში, რომ კასტინგზე როდესაც გახვედით შესარჩევი ტურის, მაშინ ცუდად იყო, ანუ ფიზიკური ჯანმრთელობის მდგომარეობა ჰქონდა ცუდად და ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით? არა, კასტინგზე არა. ეს იყო ნახევარფინალში. ნახევარფინალში ვიყავი ძალიან ცუდად. მოგეხსენებათ მაშინ ხო? ცივი ამინდები იყო, ადამიანები, რომლებიც მხდებოდნენ, ყველა გულთბილად მესალმებოდა და მე არ ვიცოდი, ის რა, მეც ზურგს ხوار შევქცევდი, მეც მესალმებოდი, გადავეხვეოდი, გადავყოცნი და ასე ამრიგად სამი ეტერო ვირუსის ზედ მოხარდა. ხო, და მან დამაუძლურა ფაქტიურად ჩამაგდოლო. მაგრამ თქვენ მაგი წარმატებით გამოხვედით და შეძელით? რაღაცნაირად კი, მაინც რაღაცნაირად კი ფინალში აღმოჩნდი კი. SMS-ები გქონდა და ხალხს ძალიან უყვარხართ, ანუ დიდი მადლობა რომ ბატონი გოჩა მოიწვიეთ ეთერში, მინდა მათ ჯანმრთელობა და მხლეობა უსურო. ნუ ძალიან პოზიტიური SMS-ები მოგდის თქვენთან დაკავშირებით და უამრავი SMS-ია. მინდა გადავიდე შემდეგ კითხვაზე, ეს ეხება უკრაინას, ანუ საქართველოს ნიჭიერის შემდეგ თქვენ ანუ უკრაინაში მიგიპატიჟეს. კი, თვითონ. და მაინტერესებს, აი როგორ შეგხვდათ ხალხი? სანამ კითხვაზე პასუხს გაგცეთ, ცირე მუსიკალური კი ბატონო, კი ჭრა იქნება უკრაინის ვიდეოდან.
ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და გაგიმეორებთ კითხვას, სანამ სარეკლამო ანუ მუსიკალურ კრებს ვაჩვენებდით, როგორ ანუ ნიჭერის შემდეგ იყო მიგი პატიჟეს უკრაინაში და როგორ შეგხვდათ უკრაინელი მაყურებელი, სმენელი? ესე სხვათა შორის ჩემ და გასაოცრად იგივე მოხდა რაც საქართველოში, როგორც ჟიურის, ისე მაყურებლის მხრიდან. იგივე მეორდებოდა, აი არ ვიცი, უცნაურის უცხო ქვეყანაში 450,000 ხმაურია სად. ეს იყო მართლა გასაოცარი. ანუ დღესდღეობით უკრაინაში და პოპულარული ადამიანი ხარ და სასურველი მომღერალი. ბატონო გოჩა, ასევე თქვენ გაქვთ საშუალება რომ მიმართოთ ჩვენს ტელემაყურებლებს თუ რაიმე სიახლე გაქვთ შეგიძლიათ გააცნოთ მათ. მე ვიცი რომ გეგმავთ რაღაც კონცერტს და მაინტერესებს ამ კონცერტთან დაკავშირებით რას გვეტყვით. ეს კონცერტი უფრო არ არის, ეს არის ასე ვთქვათ პერსონალური შემოქმედებითი საღამო. მოგეხსენებათ ქართველი პოეტების ლექსებზე უამრავი ნაწარმოებები დამიკრავდა, ასე ვთქვათ მუსიკალური შექმნილი დაახლოებით 1-20-მდე სიმღერის ავტორი გახლავართ. მათ შორის როგორც ქართული, ისე რუსი პოეტებიც მეხმიანებიან და მათ ლექსებზეც იქმნება სხვადასხვა ნაწარმოებები. და აი 3 ივლისს მწერალთა სახლში საღამოს 6 საათზე ეს რაღაც საოცრად მადლობა გვაქვს, არ ვიცი. აი ვისაც გიყვართ ბატონი გოჩა შემოქმედება, შეგიძლიათ მიბრძანდეთ და დაესწროთ ღონისძიებას. წერავთ სახლში იქნება საღამოს 6 საათზე. აა ალბათ ანუ თქვენ პირადად თქვენი ახსენეთ რომ ავტორებთან ერთად ქმნით თქვენს შემოქმედებას, მაგრამ აი თქვენ პირადად თქვენი ტექსტი და სიმღერა თუ გაქვთ? კი, პირადად ჩემი ტექსტი და მუსიკაც მაქვს, ოღონდ რუსულ ენაზეა ისინი და რამდენი ჯერ არ გამიმჟღავნებია ეს ქართული ერის წინაშე. 4 რომანსი მაქვს საკუთარი დაწერილი. და ახლომოვალში თუ გეგმავთ ამ სიმღერების ჩაწერას და ტელემაყურებლისთვის გაცნობას? ნახოთ, არ ვიცი, ეს ყველაფერი საშუალებაზეა დამოკიდებული. ზარია ჩვენს ეთერში. მოგესალმებით. გამარჯობა. მოვიკითხავთ თქვენს მაყურებელს და თქვენ ბატონო გოჩა მოგესალმებით. აი ინტერნეტში გავრცელდა ესეთი ვიდეო, სადაც თქვენ თამაშობთ მეზოვის როლს. რამდენად შეესაბამება რეალობას, იმიტომ რომ რაღაცას აუბრობდა ხალხი, რომ ეს იყო ნამდვილი ამბავი და თქვენი მხრიდან მაინტერესებს რამდენად სწორი არის ეს ინფორმაცია? აი ზუსტად სხვათა შორის დღეს მქონდა. დღეს მქონდა დაგეგმილი ზუსტად აი ამ თემაზე უნდა მესაუბრა და დიდი მადლობა კითხვისთვის, რომ ბოლოს და ბოლოს მომეცა საშუალება ამისი, რომ თქვა. ეს გახლავთ ანა ლაშხელი ონიანის სცენარის მიხედვით გადაღებული ფილმი, სადაც მე მთავარ როლში მომიწია მონაწილეობის მიღება. და მე იქ ვასრულებ მეზოვის როლს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დრამატიული სიუჟეტის ნოველა, სამწუთიანი დაახლოებით. მაგრამ სამწუხაროდ ტექსტიც ჩემი ეგონა ხალხს და ის იმ ფილმში აღწერილი მოვლენებიც ჩემი ეგონა და ეს სინამდვილეს არ შეესაბამება. მე ძალიან მწუხდი ამის გულისთვის, არაერთხელ გამოვაქვეყნე სოციალურ ქსელზე, მაგრამ რაღაცნაირად ეს ატაცებული ტალღა უკვე ვეღარ შევაჩერე. არა და მე ძალიან მადლობელი ვარ ადამიანების, ხალხის, რომ ისეთ სიტყვებს წერდნენ ჩემი მისამართი და ისეთ იმაში ვიყავი, რომ აი უკვე არ ვიცოდი რა გამეკეთებინა. ძალიან უხერხულად ვიგზენი თავი თვითონ ხალხის და თვითონ სცენარისტის წინაშე, იმიტომ რომ ეს სიტყვები მას ეკუთვნის, ჩემო ტკბილო ხალხო. მე მხოლოდ იქ როლს ვასრულებ. იქ ჩემი არაფერი არ არის დანარჩენი სხვა. ფილმის რეჟისორები გახლავთ ან ისა დავით ყურაშიძე და ანდრო ციკლაური. აი მათ შემომთავაზეს, რომ მე მიმეღო აი ამ ფილმში მონაწილეობა. ეს არის და ეს. ეხლა შემოგთავაზებთ ამ საკითხთან დაკავშირებით, ანუ მაყურებელმა რო ნახოს ვიდეოს მეზოვის ანუ კლიპთან და გაიცნობა მაყურებელი, ჩვენი მაყურებელი მას. კი ბატონო. Thank you.
ჩემს ბავშვი, რომელიც იმ თკბილი დროიდანვე მოყვება, რომელსაც ბავშვობა ქვია. ყველაზე სანადრელი დრო, რომელიც ხანდახან თავს გვახსენებს. რაზე ოცნებობთ? ექიმობაზე, ფეხბურთელობაზე თუ კოსმოსში გაფრენაზე? ყოველთვის მინდოდა მეთევზე. თკბილად მახსენდება ის დრო, როდესაც მამა ჩემთან ერთად დილით ადრე ვდგებოდი. მაშინ, როდესაც მზე კიდევ ცივად ანათებდა და მდინარეზე მივდიოდით. მეთევზეობა არ გამომივიდა. მე მეეზოვეო. ზოგიერთისთვის კი უბრალოდ ენაკვი. 15 წელია ფორთოხლისფერი ვარდა მზეზე ადრე ვესალმები ხეებს და ქუჩებს. თითქოს ჯადოსნურია დილის ქალაქი. გეგონება წინადღეს გადაღლილი ქუჩები ახალი ენერგიით იღვწება. შემდეგ იწყება ქალაქში ფუსფუსი, ყველას თავისი საქმე აქვს. სუფთა ჩაცმული ყველანი ძალღაც მიიჩქარია. ის პატარა ბავშვი კი აღარავის ახსოვს. აღარავის ახსოვს, რაზე ოცნებობდა და რა უნდოდა მას. ნედავ, რას უპასუხებდით ჩვენს ბავშვობას? იამაყებდა ის პატარა ცელქი ბავშვი ჩვენი. არაფერი უნდა იმანოს ადამიანს. წამით არ ნანობ ჩემს სახლს. დავდივარ ჩემს ქალაქში და ნაგავს ვაგროვებ. ქუჩაში ხალხისთვის შეუმჩნეველია. მეზობელმა რომ ჩამიაროს, არაფრით გამარჯვებას არ იტყვის. ზოგს ჩემი ჭუჭკიანი ტასაცმელი აშულებს. ზოგს ჩემი ბინძური ცოცხი. ზოგისთვისაც კი უბრალო შეუმჩნეველია. ვისაც არ უნდა შეხედო, ყველა სიბრალულის ან სისხლის გამოხატვა შეუძლია ჩემს მიმართ. სიტყვას ერთი ოსთუ შეიმჩნევ თვალებში, მაგრამ იმ ერთეული ადამიანების თბილ სიტყვად ღირს ყოველი დილიდან დაღამებამდე ჭუჭყიანი დასაცმლიცია. დღის ბოლოს ქალაქში შეგროვებულ ნაგავს დანარჩენ მოგონებებთან ერთად ვყრი. ეს ყველაფერი ზოგისთვის უბრალოდ ნაგავია. მე ზოგისთვის კი ვიღაცის მოგონებებს სიყვარულს და ტკივილს უკავშირდება. ველა გადაგდებულ ნივთს თავისი წარსული აქვს. ყველა ნივთის უკან ისტორია დგას. გაგიკვირდებათ ადამიანს, რამდენი რაღაცის გადაგდება შეუძლია. წლის წინ მე სანაგვეზე ჩვილი ვიპოვე. წამით არ ნანობ ჩემს სახლს. მე ჩემს ქალაქს შენი და ჩემი შვილებისთვის ვული. მე ესოვება. ზოგიერთისთვის კი უბრალოდ მენაკვი. დავით პედაპირეთერში მე